საადმინისტრაციო პატიმრობის გამოტანების თაობას. და მიზეზი რა არის? მე გიორგი ახობაძე, პირადი რომ მე დაბადების თარიღი გადაწყვიტა ადმინისტრაციულ სამდარო კოდექსის 173 მუხლის 173 მეორე ნაწილით და ასევე 173 პირველი მუხლის პირველი ნაწილით დამნაშავე და განესაზღვროს ადმინისტრაციული პატიმრობა 25 დღის ვადით. ამ წუთიდან თქვენ დაკავებული ხართ? ასლი გადაიცი. აი, თუ მომიწერთ, ნერვიულობენ რა. არ მომიწერთ. არ შენიშვნა შეიძლება ბატონო გიორგი, რომ ხელს არ რო გაიცადეთ უბრალოდ ასლას გარდაცე. შენიშვნა შეიტანეთ, იმათ ფურცლებს უნდა რაღაცა რუსული რეჟიმის ფურცლებს მე ხელს. ძალიან წუხარ ბიჭებო. ძალიან ხო კორექტულად კორექტულად. არა, თქვენ კორექტ რუსული რეჟიმი ხართ თქვენ? არა, არა, რუსული რეჟიმის ბიჭებო, გულახდი არ გიყვით ამ მათ შორის ეს საქმე ჩამდები პოლიციელების შესახებ არის და ეჭვი მაქვს რომ თქვენ საკუთარი თანამშრომლები, რომლებიც ჩამდებები არიან, არც თქვენ ამოცეთ. ხო, ეგრეა. ბატონო გიორგი. ეგრეა? კორექტულად ეგრეა. კორექტულად პოლიციელი, რომელიც ნარკოტიკს უდევს მოქალაქეს, თქვენთვის მისაღებია? კაი, აი მე თქვენი გამო ძალიან უფეხილშიო ბიჭო, აი იმდენი კრიმინალი დადის და რაზე გასცდენენ მართლა მე თქვენს რო ნერვიულობთ მართლა ვიცი. ბატონო გიორგი, ახობაძეს დააგეს საქმე შეგორკილების საკუთარ სახლში. ესე იგი მოსამართლის გადაწყვეტილების ასრულების მიზნით უნდა გადავიდეთ ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის ადმინისტრაციულ არა, სად მოყავს შეჭალა გულუას. იქ მერე ეს 25 დღე თუ მერე გადაგვიყავს. არა, იქ გადაგყავს იზოლატორში. მერე გადმოგიყინე? გადაგყავთ ახლა? რომელ იზოლატორში მოიყვანთ შემდეგ? ოჯახს აინტერესებს და იქ თუ შეგიძლია ზუსტად. გავუშვებით ახლა ჩვენ, თქვენ ახლა გიორგი ახობაძეს გამოკეტილი ციხეში ამჯერად Facebook-ზე დაწერილი პოსტების გამო აპატიმრებენ მას 25 დღეს. არის ის გადაწყვეტილება, რომელიც ეგრეთ წოდებულმა სქროლვას ფილმის სააგენტომ მიიღო. ახლა აქედან გამომდინარე, გიორგი ახობაძე რამდენიმე დღეს, 25 დღეს გაატარებს საპატიმროში. ჯერჯერობით არ ვიცით თუ რომელ იზოლატორში, დროებითი მოთავსების იზოლატორში გადაიყვანენ მას. გიორგი ახობაძის კომენტარი მოვისმინეთ ძეღან. მისთვის არსებითი მნიშვნელობა არ ქონდა, იქნებოდა ეს ჯარიმა, თუ იქნებოდა პატიმრობა, რადგან ის გააგრძელებს მისივე ციტირება რომ მოვასრულოთ იმავე ეპითეტებით შემთხვევას ქართული ოცნების. როგორი ეპითეტებითაც აქამდე ამბობდა, იცით თქვა, რომ მთელი ამ დროის განმავლობაში Facebook-ში ახსენებს ბიძინა ივანიშვილის გუნდს, მის პოზიციას მანამ სანამ ის იქნება პატიმრობაში იმ სამი ადამიანის სახელსა და გვარსაც შეგახსენებთ, რომელთა გამოც გიორგი ახობაძე 25 დღის განმავლობაში იქნება დროებითი მოთავსების იზოლატორში. ეს არის გამომძიებელი კაჭკაჭიშვილი, არის დეპუტატი, ქართული ოცნების დეპუტატი მახაშვილი და ასევე აგრეთვე ეს არის თამარ ქართული ოცნების წარმომადგენელი, მოკლედ მოდი გადაწყვეტილება მიიღო ეგრეთ წოდებულმა სქროლვას ფილმის სააგენტომ. აქ არის ბიჭო, აქ არის, აქ არის. აი გვითხრეს რომ მიშა ზაქარიაშვილიც აქ არის და მიშასაც აუცილებლად მოვისმენთ მას შემდეგ, როდესაც უკვე წაიყვანენ საპატიო პოლიციის გიორგი ახობაძეს და გადაიყვანენ დროებითი მოთავსების იზოლატორში. გიორგი, რას ყვეთ გიორგი, რას შევუქმნით გიორგი? ოცნებას რას შევუქმნით? ძალიან მადლობ რა. როდის გიხდით? გიორგი, გვითხარი. კარგი, მოკლედ აღარ მიცეთ გიორგი ახობაძეს იმის საშუალება, რომ დამატებითი კომენტარი გააკეთოს. ის არის. შენი აზრი რას თავავს საქმე, რატომ დააპატიმრეს ახლა ეს ადამიანი? ხო, აი წაიყვანეს გიორგი ახობაძე, მოვუსმინოთ მიშა ზაქარიაშვილს, მიშა განგვემარტავს და არ მიშა არ გასწრებია, გიორგი არ გასწრებია, თავად მოკლედ შენგან გავიგო. სამი ადამიანი შეიძლება შეიძლება ერთი ადამიანი გაიტანეს რაც გადასწორდა მისთვის პირადად აღნიშნული ობიექტის შეიძლება საუბარი იყო ჩამდები პოლიციელების ხელს მიტანებაზე, რაც ერთი შეიძლება ნუ ვერ ვიტყვი რომ ადამიანს არ შეიძლება რა ბუნებით და რაც კონკრეტულ ადამიანებს არ მოყოლებია, გარდა იმისა შესაძლებელი ედებოდა მას, რომ მან პოლიციელებს მოტანა შეურაცხყოფა ამ პოლიციელების სამსახურებრივ მოვალეობის შესრულებასთან დაკავშირებით, რაც თუ კი ეს ჩამდები პოლიციელებისთვის ბუნება არის ამ შინება, ეს ნიშნავს, რომ შინაგან სასწრაფო რომ აღიარა და. პროტოკოლის ჩადება არის პოლიციელების სამსახურებრივი მოვალეობის შესრულება. ეს არ არის რამე პროტესტი, ეს არის პირდაპირ რაც ვილაპარაკეთ სასამართლოში. მათ ეს საქმე ისინი დაადასტურა, რომ მხოლოდ ეს იყო რაც შეეხება ირაკლი ყობახიძის ბოლომდელი რა, ეს პარლამენტის წევრის მიმართ და ამ შემთხვევაში რამოდენიმე თვალს რაც არ მინდა ეს იყო საჯაროდ Facebook პოსტი, სადაც სავარაუდოდ ცეცხლი ოლიგარქიას, აი ესე სათითაოდ გვტაცებენ ხალხს, მეგობრებს, თანამებრძოლებს ეს რუსი ღორები.